არსებული ობიექტის, ესე იგი, გაზის გამავალი ნორმირებული არის, ხედავთ ხო, იტალიაში ეწოდებული იტალიური გოფირებული მილი, ანუ აქედან გასვლა არის, იგი საკვები არის იქ თასვიციში, მაგას გაჩვენოთ, გამავალი მილი არის კორიდორში, ძველი ეწოდებული პანელური კორპუსები არის, საბურთალოზე ვიყოფებით, გამავალ მილზე გაყენია დეტექტორი, დეტექტორი არის კლაპანი, დეტექტორი დაყენება აქვს, ნორმირება არის, ნორმირების გარაშე არაფერი არ ხდება. აი, აქ გვეყენა ამასობაში ეს მეტრა 20-იანი და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, მეგობრებო, რომ ვიტრაჟის შემთხვევაში უკვე მოცულობას აღარ აქვს მნიშვნელობა. აქვს მნიშვნელობა კი მოცულობას და სიმძლავრის რადიატორის, მაგრამ აქ უნდა მოხდეს აუცილებელი კონვექცია, რომ არ მიიღოთ ეგრეთ წოდებული მთლიანობა. მე თუ ხედავთ ხო? აჰა. თელ კედელზე გვაქვს. თელ კედელზე მთლიანად რისებში ეგრეთ წოდებული ვიტრაჟი. ხო, ვიტრაჟი ახლა პოლამდე არა აქვს ნულში ესპანურად, მაგრამ აი სამ შემთხვევაში გვექნება ეგრეთ წოდებული მთლიანობა. ამიტომ უნდა მოხდეს აქ კონვექცია, მაგრამ დაბალ ტემპერატურაზე მომუშავე სისტემა არის, მაგრამ აქედანაც გამოსავალი გვაქვს. ეკონომიას მივიღოთ, ბიოლოგიკ თხოვს, კი ბატონო, გადამეტებული არის. მე თუმეტეს X სივრცეში კიდე აღენია, მაგრამ ის სივრცეში ის ადიატორი მუშაობს კორიდორიდან დანაკრაკებს, დანაკრაკების შემთხვევაში იმასაც გაჩვენებთ, საერთო სივრცეა, ხო, სტუდიოს ვარიანტია და კუხნის ზონა იქნება, მაგრამ ეს მუშაობს კიდე უჯრე მეორებ. ვიტრაჟი და დანაკრაკი არის მაქსიმალური, ყველა ვარიანტში და ყველა შემთხვევაში დანაკრაკები ყოველთვის მოდის ვიტრაჟებიდან, ფანჯრებიდან, კედლებიდან, კარებებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული ვენტილები, თერმოსტატიკული კლაპანი, რომელიც დაარეგულირებს და ამ კომპლექს მოაგვარებს უბრალოდ ის თერმოსტატიკული კლაპანი. ტემპერატურა მივიღეთ შესაბამისი, კონვექცია ხდება, ტემპერატურის სხვაობა მივიღეთ, აღვიქვით, ეგრევე დაიკეტა რადიატორი. მაგრამ სხვაობა როცა მიიღებს უბრალოდ იმ კონვექციას, იმიტომ რომ დანაკარგები, ფიზიკა არ იცვლება, ცივი ფენები აიძულებს ცხელ ფენებს გადაადგილდეს ზემოთ, მაგრამ როცა გაჩერდება რადიატორი, ცივი ფენები ცხელ ფენას აღარ გადაადგილებს, ისაც იქნება დარჩენილი შესაბამისად, ის აიძულებს ჩამოვარდეს ქვემოთ. ამიტომ შესაბამისად ტემპერატურა დაეცემა, აღიქოს თერმოსტატიკული კლაპანი, ჩათავს რადიატორს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს იქნება მუშაობა ციკლში. არის თუმცა ფიზიკა არასოდეს, აი მეორე რადიატორი აი აქ კორიდორში. მესამე რადიატორი აგერ აქვს, ყველგან აღენია თერმოსტატიკული ეგრეთ წოდებული კლაპანი. თერმოსტატიკული კლაპანი, რომელიც დაარეგულირებს ტემპერატურას, თავის მიტომების დაკეტილი სივრცე არის, აღიქოს დაიკეტება. ეკონომია 15% და დაწკებული 20-25% გაზის ხარჯზე. კორიდორზე, იმიტომ რომ შემოსასვლელი კარების დანაკარგები აუცილებელი არის ყოველთვის. თუ გვაქვს საშუალება, ის კი არა, უნდა იყოს იქ, მაგრამ აქ შემოსასვლელ სივრცეში შკაფი იქნება, ტუფლების დასალაგებელი, 60-ის და ასე შემდეგ. ამიტომ იქნება ყოველთვის მისში მიღებული არის ახლოში, რაც შეიძლება ახლოში კარებთან. იქ იქით ასაძინებელში ზონაში რადიატორი შესაბამისად არის დანაკარგების მიხედვით. აი ეგრეთ წოდებული სექტორის ველი წერტილის კანალიზაცია შეიფუთება კაუჩუკის, ხო? კოჩა არ დაგავიწყა, ხო? კაუჩუკის ეგრეთ წოდებული წებოვანით, ხმოვანობა არ მივიღოთ და კონდენსატი არ მივიღოთ. მეთუმეტეს ესეც დაიმახსოვროთ, მეგობრებო, როცა იფუთება და კანალიზაციის მილი ხმოვანობა ეს ერთი, მაგრამ კონდენსატი, იმიტომ რომ დაკეტილი არის სივრცე იქ, დაკეტილი არის გლიზა იქ. კონდენსატი დაგრუდება აქ, მეთუმეტეს როცა ადამიანი შხაპს იღებს, ფიზიკა არ იცვლება. ტემპერატურის სხვაობა მივიღეთ, მივიღეთ კონდენსატი, მაგრამ ამასობაში როცა შეიფუთება, არსებული ფარჩი უკვე კონდენსატი აღარ ვექნება, გაატარეს ის ინერციულად ქვემოთ, ეგრეთ წოდებულ ვერტიკალზე, სტაიაში. კანალიზაციის სექტორი მილები აწყობილი არის, დაფიქსირებული არის, აკვირდებით ხო? თავისი ფიქსაციებით 50-იანი მილები, ზონალურად იქ უკვე სიმაღლე წავიდა, მაქსიმალურად დაფიქსირებული არის და დაიცემა სტაიაშკა და გასწორებული იქნება. ეს ზონა გვექნება არის რატომაც არა პრინციპში და ამის გამოყენებაც არის, აი აქედან მიმავალი გვექნება ეგრეთ წოდებული გოგირდიანი წყალი და მეორე სექტორი სუფთა ცივი ცხელი მიწოდება გოგირდიანი ცივი. ჩვენ ირი არის მოგონება რატომაც არა ჯართულობა ადამიანი ამაში ფურსი ხდის, ხო? მიდის ადამიანი მკურნალოს, აგერ გვაქვს ეს ახეზე, რატომაც არა შეგვიძლია გამოვიყენოთ. ხო? შეფუთვა არ გამოიწლება მეგობრებო, ხო? აქ არ გეგონოთ პრინციპში ზაპრავსხებით, აი გამზადებული არის ეგრეთ წოდებული კაუჩუკის შესაფუთი, გოჩ არ გამოიწლება, ხო? და ესეც ამასაც იხილავთ სურათებზე, ხო? აი კაუჩუკის შესაფუთი მთლიანად ეს სექტორი, მთლიანად გაყვანილობა იქნება შეფუთული. შეფუთული კოეფიციენტი გაფართოვების არ გვავიწყდება, მე თუმცა ვაკვირდებით, ხო, ადამიანს რა აქვს ნახმარი? მილები დიზაინის, ეგრეთ წოდებული სტაბილიზირებული ალუმინის აპლიოთკით, ვის არის საქმის ყურში, მე გონი უნდა იცოდეთ რა არის ეს. გაფართოვების კოეფიციენტი აქვს ჯერესეთი ნაკლები, სხვადასხვა ეს მილები პრინციპში იმ შეფუთვით არის 100%-იანი გარანტირებული. კი ბატონო, ის როცა მე თუმცა ექცევა სტიაშკაში. ვენტილაცია მუშაობს, შემოწმებული არის, აუცილებელი არის ესეს გაითვალისწინეთ ხოლმე ყოველთვის პრინციპში, იმიტომ რომ დაკეტილი სივრცეა და საბაზანოა. მეთუმეტეს საქტიური გოგირდი როცა გვექნება, ეს უნდა განეტრალდეს და აქ მოცულობის ამიხედვით დააყენა ეგრეთ წოდებული ელექტრო გამწოლს, რომ მოცულობით იმუშაოს წუთში, აი ეს მოცულობა რაც გვაქვს აქვს. გატანა მოხდეს, მეთუმეტეს გოგირდის შემთხვევაში საუცილებელია.
აი სწორედ ძველი ხო რა რას იზამ ვერაფერს ვერ იზამ პრინციპში იმიტომ რომ არის ძველი ეგრეთ წოდებული პანელური ხო სახლები სტაია ეგრეთ წოდებული ვერტიკალი გადის მაგრამ ახაც გამოსული არის დიზაინი სტაბილიზებული მილით დაცული გვაქვს ერთადერთი გადამა ეგრეთ წოდებული მეზობლის სექტორში არის უკვე ეგ რემონტი არის გაკეთებული ამიტომ ვერანაირად ვერ შევა იმიტომ რომ ყოველც მიღებული არის რომ მილი გავიდეს ზემოთ მაგრამ ახლა როცა გადამიას რემონტი გაკეთებული ამის გაკეთება შესაბამისად გამორიცხულა მაგრამ ესეც დაშვებულია ერთი გადამა ხარვის გარეგნობა იმიტომ მეტეს მილი ყოველც დარჩება ეგრეთ წოდებული სტაიაკის მილი ვერტიკალი უნდა იყოს დგარეთ ესეც ნორმა არის არავითარი მუხლები ესეც დაემახსოვრეთ იმიტომ რომ ვერტიკალი უნდა იყოს სწორი ყველა თავის შუაზე რომ აკეთებს მაგიტომ ასე არის საქმე უცინარმედის გამოვალი სექტორი მისული არის იმიტომ აქ სამომავლოდ დამონტაჟდება კიდე აქ ეგრეთ წოდებული აკოსტოპი აკოსტოროჟი ამასაც იხილავთ და საქვაბის ზონა, საქვაბი ჯეჯრობით. კვაკაიო ჯეჯრობით არა კვაკაიოზე, ეს არის საძინებელი, საკას თერმოსტატიკული კლაპანი აუცილებელი არის. კოლექტორული სისტემა თერმოინდერული მიწოდება, ჩვენი ეს შკაფში, ეწოდებულ შკაფში შეიფუთება, მაშდება სტანდარტულად, გაზის მიწოდება იქითა სექტორიდან, რასაც გეუბნებოდი, აი ეს მილი არის. კოლექტორული სისტემა წყლის მიწოდება გამოსვლა აბრატკის, აბრატკის პადაშის უკვე გათბობის სისტემური. ჩვენი არის ჩაისმევა გასაიაშკა. შეფუთული მილები არის ყველა ნორმის ეკონომიკურება. წყლის მიწოდება, თუმცა საკას მომეწონა, ამიტომ რომ წინასწარ იყო გათვალისწინებული და შემოსული ეგრეთ წოდებული წყლის მიწოდება აქედან პრინციპში არის მეტალოპლასტიკადი 20-იანი დიამეტრი. Ну ეს უნდა რა თქმა უნდა 16-იანი მილიმეტრით არის კოლექტორიდან უკვე აწყობილი. ჩვენი არის მიღებული არის ნორმში ნორმის ეკონომიკურება. ნორმში ძლიერს, ან შემოსვლა 20-იანი, გამოსვლა წყლის 20-იანი ვაკვირდებით, ხო? შენიერ მიღებული არის ისე როგორც საჭიროა თერმოსტატიკული მიტომებით როცა არის პატარა სივრცე ამასობაში ხედავთ რომ პატარა სივრცე არის საძინებელი და ეკონომია რა მეუღო ზუსტად იმის ხარზე რომ ქვაბზე უნდა იმუშაოს 55 და 60 გრადუსმა იმიტომ რომ სისტემური წყლისთვის ეს აუცილებელია ეს დაიმახსოვრეთ ამჯერ გავიმეორე რომ სისტემურად ჩვენ სისტემაში უნდა ვაიძულოთ პრინციპში რომ იმუშაოს 60 გრადუსმა ტემპერატურა რომ არ გაჩნდეს ეგრეთ წოდებული ლეგიონელა ხო ბაქტერიის ეს მილიონიანი კოლონა რომელიც მოსვლის შესაბამისად აი მსგავს წყალს ხო აი ასეთი რაღაცა წამას მსგავსი იქნება მაგრამ ეგრეთ წოდებული სლიპინა წყალი არ უნდა გაჩნდეს ის ეჯერო გაჩნდება სისტემურად ჯერ ესეთ შიგნიდან ჭამს ეგრეთ წოდებულ ქარხნურ იმ რაცა აგნადები რადიატორის შიგნით ასივსეებში და სულ მუდამ გეკრემა ჭუჭყიანი წყალი ამიტომ ეს 60 გრადუსი კლავს იმ ბაქტერიას გვაქვს მუდმივი სუფთა წყალი სისტემაში სისტემა ეჯერო უნდა შეივსოს ის სისტემაში გამოდენილი არის ეგრეთ წოდებული ჟანგბადი, არის აქტიური წყალი, ის რაც არის საჭირო გათბობისთვის. ესეც დაიმახსოვრეთ, რომ გათბობაში სისტემაში უნდა შეივსოს ერთჯერ წყალი და არა სისტემურად. ეს ვერჯერ ქონია შეთხოვა, რომ პრინციპში ყოველ წელს თურმე წლის სისტემას და მერე ვავსებ. გამორიცხულა ეს არის იდეალური ეგრეთ წოდებული თმამატარებელი, რაც იქნება სისტემაში ერთჯერ ჩასხმული გამოდენილი პრიმესებით, მინერალებით, განეიტრალებული ჟანგბად გამოცილი არის იმინა გათბობისთვის. ეს არის განკუთვნილი 100%-იანი გარანტიით. холод температуры режиме ведь რომ მოგდეს ეგრეთ წოდებული მოგდეს კიბატონო ეს ტერმინოლოგია შეგვიძლია სმენავთ ვიხმაროთ თამამად იმიტომ რომ ის ზუსტად ის ბაქტერია არ ჭირდება მეგათოვის სისტემაში და უნდა მოგდეს მოკლად ხო კოჩა ასეთი არის თერმინოლოგია მიღებული არის ყველაფერი ის როგორც ჩვევია ჩვენ და მომწონს ის პრინციპში ერთადერთი ხაროზე გაჩვენეთ ხო ხაროზე წარიღო ეს მინი ეგრეთ წოდებული იმიტომ რომ გათვალისწინება ხდება ეხედავთ ხო აი აქედან სექტორიდან რო ავიღოთ აი ვიტროჟი არის მთელ კედელზე. ამიტომ ეს უფრო არის დამონტაჟებული, მიღებული ის მეტრაუციანე საერთო ჯამში. სიმძლავრეთ ის 1 პლუს ის 1 კორიდორის ზონაში საკმარისი არის როგორც ფართისთვის კვადრატობის დამიხედვით, მაგრამ დანაკარგების შესაბამისად არ იქნება. საკმარისი, იმიტომ რომ ვიტროჟიდან გვაქვს კრიტიკული დანაკარგი. ახსენეთ თუ რატომ და რისთვის. ამიტომ ესეც უნდა გაითვალისწინოთ, უნდა იყოს ის, რომ კონექცია ხდებოდეს მთლიანად მასშტაბურად ვიტროჟზე. რო არ მიიღოთ მთლიანად ვიტროჟები. ეს იქნება 100%-იანი ის შედეგი, რაც არის ნორმები. კეთილი და პატიოსანი მომავალში ხვდებით.